მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია და ჩვენი მორიგი გადაცემა რელიგია და გარესამყარო, მე დეკანოზი იოანე ჩიგოგიძე დღეს ვისაუბრებ შემდეგ თემებზე: რა არის ქრისტიანობა ზოგადად და მღვდლობის პატივის შესახებ. გადაცემის პირველ ბლოკში გვექნება რა არის ქრისტიანობა, მეტად საინტერესო თემა. მოდით გადავავლოთ თვალი წმინდა მამათა ნააზრებს, გამონათქვამებს, კრებულს და აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ, რომ ქრისტიანობა არის არსის განმარტება იმისა, რომელზეც ბევრი ამბობს, რომ ის არის ფილოსოფია, ან ისეთივე რელიგია, როგორც ანტიკურობიდან გამომდინარე ცხადია ქრისტიანობას ფილოსოფიას ვერ უწოდებთ. მისი დღევანდელი გაგებით, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, იგი უფრო დიდია, უფრო შემეცნებითია ჩემის აზრით და არა მარტო ჩემის აზრით, ჩემი აზრი არის წმინდა მამების აზრზე დაყრდნობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა. ფილოსოფია აზრთა სისტემაა, მოდი ასე ვთქვათ, რასაც ხშირად სიცოცხლესთან კავშირი არ აქვს. ხშირ შემთხვევაში ასე ხდება. ძირითადი განსხვავება ფილოსოფიისა და ქრისტიანობას შორის ის არის, რომ ფილოსოფია ადამიანური აზროვნებაა. ფილოსოფიას სიბრძნის სიყვარულს ნიშნავს ბერძული სიტყვა მოგეხსენებათ. მაგრამ ქრისტიანობა კი ღმერთის განცხადებაა, ანუ ღვთის განცხადება ადამიანების მიმართ, ადამიანებზე ზოგადად. აი, რომელიღაც წმინდანს გამოეცხადებოდა ღვთის სიტყვა, ის ღამეულ ხილვაში იქნებოდა, თუ დღისით, მზისით იქნებოდა, უფალი აუწყებდა ამა თუ ამ ბედნიერებისა, უბედურების მოლოდინის შესახებ, თუ ზოგიერთ საწინასწარმეტყველო თვითონ გამონათქვამს მისემდა ღმერთის პირი, ანუ ღვთის პირით, ანგელოზი იქნებოდა ეს თუ უშუალოდ უფლის გამოცხადება. ახლა მოსეს ასეთი რამ ჰქონდა, იცით თქვენ წინასწარმეტყველზე, და აუწყებდა ადამიანს ამა თუ მოვლენისა თუ მოქცევის შესახებ. მთელი რიგი რჯული მოსემ ამით მიიღო, თქვენ კარგად იცით სინას მთაზე. ის ადამიანის აღმოჩენა კი არ არის, არამედ თავად ღმერთის პოვნა ადამიანში. ანუ მე აქ მინდა ვთქვა, ღვთის განცხადება არ არის აღმოჩენა, ღმერთის პოვნა ადამიანში. ადამიანმა უნდა იპოვოს უფალი თავის საკუთარ თავში უპირველეს ყოვლისა. ქრისტიანობის ჭეშმარიტების შეცნობა ადამიანური ლოგიკით შეუძლებელია, მე მინდა გითხრათ. აი, ბევრი ადამიანი ამბობს, სად არის ღმერთი, სად არის ქრისტიანობა, ეს ჩვეულებრივი რელიგია, მაგრამ მე მათ პასუხს გავცემდი, რომ ეს ქრისტიანობა არის არა მარტო რელიგია, არამედ მაცხოვნებელ გზაზე სვლა თურმე. იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ჩვენ სხვა გადაცემებში, მომდევნო გადაცემებში ჩვენ შევეხებით აუცილებლად სხვადასხვა რელიგიებს, სხვადასხვა კულტურას, სხვადასხვა ეთნოს, განმარტავთ თუ ვინ არის, რა არის, და ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი გადაცემათა ციკლი, იმიტომ რომ ჩემი გადაცემა, ჩემი საავტორო გადაცემა უშუალოდ არის რელიგია და გარე სამყარო, ხო? რელიგიები ბევრია, ღმერთი კი ერთია, მინდა გითხრათ, რომ და იგი არის გარე სამყაროში. ამავდროულად ადამიანის შინაგან სამყაროში შემოდის უფალი და ის იმდენად დიდია, რომ ყველას იტევს და იმდენად პატარაა, რომ ყველას გულში ეტევა. იქ სადაც დაუძლურებელია ადამიანური სიტყვა, მინდა გითხრათ, რომ მოვიდა ღმერთკაცობრივი სიტყვა ამავდროულად მასში. ნახეთ, შემოდის ღმერთკაცობრივი სიტყვა და უფრო სწორად კი ღმერთკაცი ქრისტე სიტყვა ღვთისა. ანუ აქედან რა არის, რომ ლოგოსი, უფლის სიტყვა, ესე იგი ქალწულში, მარიამში, იღებს ხორცშესხმას სულისაგან წმინდისა, როგორც ჩვენ წამში გითხულობთ, და იგი განკაცდება. საოცარ რამესთან გვაქვს საქმე, ალბათ დაფიქრდეთ. ამდენად ფილოსოფია და წინასწარმეტყველება ერთმანეთისაგან განსხვავდება, რა თქმა უნდა. წინასწარმეტყველება, ანუ წინასწარმეტყველი სიტყვა ღვთისმეტყველებაა და ფილოსოფია ადამიანური ენერგიაა. წინასწარმეტყველება კი სული წმინდის გამოცხადება, ბუნებრივია.
ამაზე უკვე მე ვისაუბრე და წმინდა მამათა თხზულებებში, კერძოდ კი მაქსიმე აღმსარებლის შრომებში ფილოსოფია სულიერი ცხოვრების საწყისად იწოდება და უნდა შევნიშნოთ, რომ ფილოსოფიაში წმინდა მამა ვნებისგან გულის განწმენდას გულის ხმობს, რაც ჭეშმარიტად არის სულის ღვთისაკენ სვლის პირველი ეტაპი. რა თქმა უნდა, თუ არ განიწმინდები, ბუნებრივია შენ ვერც სულიერად გაიზრდები და ვერც ცხონების გზას ვერ დაადგები და საბოლოო ჯამში ცხონება, რა თქმა უნდა, არ გექნება. განიწმენდავის ცხონება არ აქვს. ღმერთი წარმართავს კაცობრიობის ისტორიას. ბუნების ძალა წარმართავს, აბა დაუპირდეთ თუ არა. ბუნებრივია. ასე რომ, მკაცრად მომთხოვნია ამავდროულად ბუნება, მისი ძალა, მისი ერთარსება. ხო? აი მომთხოვნია სნეულებით და უძლურებით დაცემული ადამიანების მიმართ. ღმერთსა და ადამიანს შორის გამყოფი კედელი არსებობს. ბუნებრივია. ღმერთი მაღალია, ზეცაა. შია, გალაქტიკაშია, უსასრულობაშია, უკიდოგანებაშია. ადამიანი კიდე არის ამ პატარა დედამიწაზე შექმნილი ერთი პაცაცინა არსება, ხატად და მსგავსად თვისად. ხო? აი რატო ხატად და მსგავსად თვისად? იმიტომ რომ უფალი მოევლინა ადამიანის სხეულში, ადამიანის სხეულით, ამავდროულად სულიწმინდის ძალით და მადლით. ნუ ბუნებრივია თავი. ეს ჩაულებრივი მოვლენა. რაც საინტერესო. ასე რომ უფალი ადამიანს მოსთხოვს, აი ძლიერსაც და უძლურსაც თავისი ცოდვებისა მებრ. რას? მადლის კეთებას უპირველეს ყოვლისა. აი ხა უყურეთ ღმერთსა და ადამიანს შორის გამყოფი კედელი რომ არსებობს, მე ამაზე უკვე ვისაუბრე და ამ გამყოფი კედელის დამაკავშირებელი და ამ განყოფი კედლის კარები რა არის? მოდი ამაზე ვისაუბროთ ახლა და მის გადალახვაში კი რელიგია გვეხმარება, ბუნებრივია და ყოფილა რელიგია ადამიანსა და ღმერთთან დამაკავშირებელი გზა. კარები თუ გინდათ, რაც გინდათ ის დაარქვეთ. ანუ ასე რომ რელიგია რომ არიყოს, რელიგიის მთლიანი არსობრივი მნიშვნელობა ადამიანის ცნობიერებაში არიყოს, ბუნებრივია ცხადია. თვით ადამიანის გონება ვერ დაკმაყოფილდებოდა და მასში არსებული ღვთაება და ღვთაებრიობა განღვთოება თვითონ უფლისა ვერ დაკმაყოფილდება. ეს არის კარები, გასაღები, გინაცგა, გინათხილი, რაც არ უნდა დაარქვათ ის, ანუ მიმავალი ღმერთამდე. ეს ყოფილა რელიგია, ბუნებრივია, ხო? და ამიტომ ამ მიზნის მისაღწევად სრულდება რა? რელიგიური რიტუალები. რელიგია მარტო ხომ არ არის, აი ფილოსოფიური დებულება, რომ წავიკითხოთ, მოვისმინოთ რაღაცა, ხო? ამიტომ სრულდება ის წირვა, ლოცვა, იმ დროს, როდესაც გალობს იქ გალობელი, მყდელი, მეტყელებს, ღაღადებს, გადმოდის საღვთო მადლი. ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ და აი ადამიანს ენიჭება გარკვეულწილად სულის კურნება. სულის კურნებასთან ერთად ხშირია შემთხვევა, როდესაც ადამიანი ფიზიკურადაც, ფიზიკური სცენისაგან განკურნებულა. აი ხო ვთქვათ, არსებობს ესე იგი სხვა მოსაზრებებიც და ეს სხვა მოსაზრების თანახმად, მე მინდა გითხრათ, რომ ობიექტური ვიყო ჩემი საუბრისას, ადამიანი უსასრულო სამყაროში უძლურად გრძნობს თავს. ხო, მე გითხარით თქვენ, რომ პლანეტა უზარმაზარია, გარე სამყაროა, ხო, უზარმაზარი, გარე შემოუწერელია სამყარო. და სჭირდება შემოქმედის არსებობა. აი ამაზე ვისაუბრე მე, და შემოქმედისა, რომელიც მას უძლურებისას ეხმარება. აი არ არსებობს ადამიანი, რომ რაც არ უნდა, აი ათეისტი იყოს, ხო, ანუ უღმერთო, თეოს, ოთეოს, ხო, ნიშნავს ღმერთს, მინდა ღმერთო, აგიოს, ოთეოს, ხო? ოთეოს, ანუ ათეისტი, ნიშნავს ანტიქრისტე, ანუ ქრისტეს მოწინააღმდეგე ათეისტი, ხო, სიტყვა ლოგიკურად რომ განსაზღვროთ, მაინც ყველა ადამიანი საბოლოო ჯამში მოუხმობს მის მაცხოვნებელს, რა თქმა უნდა, ღმერთს. უფალო შენ წყარო, ღმერთო მიშველი, ეხი რომ გადაუბრუნდება ადამიანს ზაიბორძიკებს ცხოვრებისეულად თუ ისედაც ფიზიკურად, მაინც ყოველ შემთხვევაში იმართავს ამ უზარმაზარ არსებას, შემქმნელს, ეგრეთ წოდებულ შემოქმედს. რელიგია ადამიანსა და მიუწვდომელ ღმერთს შორის კავშირად მოიაზრება, როგორც გითხარით, და ადამიანი თავის იმედს მომავალ ცხოვრებაში ხედავს. და ამგვარად რელიგია ძლიერი ძალით ზემოქმედებს ბნებრივია ადამიანზე.
Ანუ მე აქ ვთქვი რომ ადამიანი ხედავს მომავალში თავის არს თავის ცხოვრებას. ეს არის ის საიქიო ცხოვრება, საუკუნო ცხოვრება და აი ამისათვის ეწირებოდნენ მთელი რიგი წმინდანები ქრისტეს მის არწმუნოებას, რომ ხედავდნენ ისინი მომავალში სულიერად, რასაკვირველი არწმენით, რა თქმა უნდა, ვისაც ნეტარ არს კაცი, ვისაც არ უნდა ხავს დარწმენეს, ხო? თომა მოციქულს, როდესაც ეუბნება აღდგომის შემდეგ უფალი, აი ამ სიტყვებს უშველიებ და აი ამ რწმენით, აი ესენი გონების თვალით უყურებდნენ მომავალ ცხოვრებას, მომავალ საიქიო, საიქიო, სააქაო, საიქიო ცხოვრებას, ხო? და აი ამის მომლოდინენი, აი ამ რწმენით ახსილი გულით ეწერებოდნენ ქრისტიანულ სიყვარულს და სამშობლოს, იმიტომ რომ ქართველისთვის ასე იყო ისტორიულად. რწმენა და ქრისტიანობა ზოგადად იყო საქართველოში, აი ქართველობასთან ასოცირდებოდა. ხა როგორც კიდე ისე დამისას ოპონენტმა და მოპაექრემ სიტყვა და კითხვა უფრო სწორად, მე მაინც ვიტყვი რომ ასე იყო, ამას ისტორიის ფურცლები გადაგებენ და ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, რომ ასე რომ ადამიანი ეწერებოდა არა მარტო ქრისტიანობას და ქრისტეს და ერთ პიროვნებას, რაი ქრისტეზე იყო შემოარებული, არამედ ქრისტეში იყო საქართველო იმ დროისათვის. ჩვენ დროზე მაქვს საერთოდ ამ შემთხვევაში კონკრეტულად საუბარი, ხო? ქრისტიანობა ჩვენთვის დღესაც ქრისტიანობა, საქართველო, ეს ერთსულოვნება, ერთიანობა და ერთი შემეცნება, მე ადრეც ვთქვი გადაცემაში, ერთ-ერთ გადაცემაში, რომ მე ვარ ქართველი, ვარ ქრისტიანი და ვარ მართლმადიდებელი და ვარ კავკასიელი ზოგადად, ხო? ანუ ესე იგი, ეროვნული თვისება ჩამოაყალიბე, ჩამოაყალიბე და ვთქვი ერთი სიტყვით, რომ გეოგრაფიულად სადაც ვხოვრობ, ბუნებრივია, რატომ არის ერთხული კავკასიელობა, მე არ ვიცი, ან რატო არის დასამანი კავკასიელობა და რატომ არის მაგალითად მიუღებელი ზოგიერთებისთვის. Ну, ახლა შეუძლია გემონებაზე არ დაობენ, ბუნებრივია. Да загадат рцменазец, висац раунда ис ирцмунос, вар мართალი, მადიდებელი, აღსარებელი ქრისტიანობის, შეუბლებრივად. ერთი წმინდა მართმადიდებელი ქრისტიანი. აი ახლა მე მინდა გითხრათ, რომ აი ქრისტიანობაზე ზემოთ ჩამოთვლილ თეორიებსაც და განმარტებებსაც მაღლა, აი ამ განმარტებებზე, ქრისტიანობის თეორიის განმარტებებზე ძალიან მაღლა დგას მღვდლობის შემეცნება. ამიტომაც ვერ ჩაიკეტება ტერმინი რელიგიაში სხვადასხვა სარწმუნოების მსგავსად რაღაცა აი არაადეკვატური შემეცნებები. აი ღმერთი მიუწვდომელია, რა თქმა უნდა, მიუწვდომელი არსია, ის ცხოველი არსება, ანუ განცხოველებული არსება და ორგანულად ურთიერთობს ადამიანთან. აი მე მინდა გითხრათ ეს. ღმერთი ორგანულად ურთიერთობს ადამიანთან, ხალხო. აი გარდა ამისა, ქრისტიანობას პრობლემები მომავალში არ გადააქვს. მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს საკითხი ძალიან საინტერესოა საიქიო ცხოვრებაში. ხალხო, პრობლემა არ არსებობს საიქიო ცხოვრებაში, რას ვიქადაგებს ქრისტიანობა და ზოგადად რელიგია და რელიგიები, მე ასე ვთქვათ. ქადაგებს საუკუნო ცხოვრებას, ფუფუნებას, სულის უკვდავებას, ხო? იქ არ არის არც ცოლქმრობა, არც ჭამასმა და არც მსგავსი ასე ფიზიოლოგიური მოვლენები, რაც ხდება ფიზიკურად აი ამ ქვეყანაზე. იქ ხდება სულთა უკვდავება, სულ სხვა სუბსტანცია, სულ სხვა განზომილება. აი ამ აბსოლუტურ განზომილებას თავაზობს ხალხს რელიგია. ამავდროულად სთავაზობს ანუ უპრობლემო ცხოვრებას, მე ვიცახი საიქიო ცხოვრებაში. საიქიო ცხოვრება ეს არის როგორც სამოთხე მიჩნეული, ასევე ჯოჯოხეთი, ხო? ჯოჯოხეთში კი, ანუ ეგრეთ წოდებულ ჯოჯოხეთს, რასაც ჩვენ უწოდებთ აი ბოროტსულთა სავანეს, სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმიტომ რომ არის კეთილისულთა სავანე, არის ბოროტსულთა სავანე. იქ კი სამუდამო პრობლემა კი არსებობს, რა თქმა უნდა. ბუნებრივია, როგორ არ არსებობს სამუდამო ცეცხლი, კვილდაღჭენა, ტირილი, ამაზე დაწერილია თვით სახარებაში და ამიტომ ჩვენ უნდა ვერიდოთ, რომ აი ასეთ მდგომარეობაში, აი სუბსტანციურ მდგომარეობაში არ მოხდეს ადამიანის სული.
ამიტომ ეს არის მხატვრულად გამოსახული, აი ფრესკებზე შეიძლება ხატებზე ეს რაღაცა ხო, მაგრამ ესეთი რამ არსებობს ხოლმე, ანუ არის ოზონის ხვრელი, შავი ხვრელები, როგორ არ არის ეს ბერმუდის ამკეთხედი არსებობს ამ ქვეყანაზე. არის უამრავი რაღაცები ესეთი, აი ანომალიური მოვლენები არის, რომ სარწმუნოა მით უმეტეს ჩვენთვის მორწმუნეებისათვის, რომ არსებობს საიქიო ცხოვრება და საიქიო ცხოვრებაში არსებობს როგორც სამოთხე, ასევე ჯოჯოხეთი, არის კეთილის სულების სავანე და არის კეთილის ბორტის სულების სავანეც, ხო? ხო, სადაც დაივანება მათი სულებია. სიმეონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ იგი ვინც იხილა უქმნელი ნათელი და შეუერთდა ღმერთს, კი არ ელოდება უფლის მეორედ მოსვლას, არამედ ამ ქვეყნიურ ცხოვრებაშივე განიცადა მასთან სიახლოვე. რა კარგი სიტყვა რა. აი ზოგი ადამიანი ელოდება იმას, რომ აი ახლა უფალი მოვა, განიკითხავს ქვეყანას, არის ერთი ამბავი ატეხილი ამაზე, აბა ჩქარა სასრაფოდ 2000 წელს მოინათლეთ, თუ არ მოინათლებით, აუ რა გეშველებათ, ეს ქვეყანა გადაყირათ. ეს სიცრუეა, რა თქმა უნდა, მტკნარი, ასე რომ ღმერთი შენში უნდა იყოს და შენ უნდა იყო მასში. აი ამას გვასწავლის სიმეონ ახალი ღვთისმეტყველი, ბწკინვალე სიტყვებია. მე ახლა რაც თქვენ მოგახსენეთ. ასე რომ ქრისტიანულ სწავლებაში დროის სწორხაზოვანი აღქმა არ ხდება. დრო წრიულია, ან ჯვრის ფორმისაა. ნახეთ? დრო წრიულია, ან ჯვრის ფორმისაა. ესე იგი, მარადიულობაში ვარსებობთ. ამიტომ წრიული აწმყო და მომავალი ურყევ მთლიანობად ერთიანდება. წრიული აწმყო და მომავალი. ნახეთ? ურყევობაშია. ეს არის იყო, არის და იქნება. საოცარია. ეს ძალიან საინტერესო მოვლენასთან გვაქვს საქმე, რომელიც არსებობს ეს მოვლენა და ამას ვერავინ ვერ უარყოფს. ასე რომ აი ზუსტად ეს არის ჩვენი გადაცემის თემა. მართლმადიდებლობა სიცოცხლის მომნიჭებელია. ახლა მართლმადიდებლები ვამბობთ ამას. ყველა თავისას რა თქმა უნდა იძახის, მაგრამ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ მართლმადიდებლობა, მართალი მადიდებლობა, ჭეშმარიტი მადიდებლობა სიცოცხლის მომნიჭებელია, რომელიც სიცოცხლის მომნიჭებელია, რომელიც მე ზევით ისაუბრე და განგიმარტეთ. ეს ტერმინი. ადამიანის ბიოლოგიურ არსებობას სახეს უცვლის განწმენდს და ცვლის საზოგადოებას. ეს არის რელიგია. ბუნებრივია. როგორც ბიოლოგიურ, ისევე სულიერ ვითარებას უცვლის და თავისი გადმოცემებით, თავისი მოციქულებრივი იქნება ეს თუ წმინდა მამათა გადმოცემებით, ბუნებრივია ადამიანის გონებას განწმენდს, ხო? და ასევე ადამიანს რო განსმენს 1, 2 და 3, ის 2 და 3 თუ უფლის სახელით შეიქმნება, მათ შორის მუნ თვით უფალია. და ეს რას ნიშნავს, რომ ესენი არიან და ეს ვართ ჩვენ 2, 3 და 4 და 5 ადამიანი, უკვე არის საზოგადოება და განსმენს საზოგადოებას. იქ სადაც მართმადიდებლობა სწორედ ემსახურებიან, გაიზიარებენ და სულიწმიდის მადლით ემსახურებიან სუფევს ღმერთისა და ადამიანს ზეციერთა და მიწიერთა ცხოველთა შესვენებულთა შორის კავშირი. აი ამ დროს ჩვენ ადამიანები, როდესაც აი ამას ვაკეთებთ და ვემსახურებით სუფთა სულისკვეთებით ღმერთს, ჩვენ კავშირს ვამყარებთ უკვე უღურეთ მოზეიმე ეკლესიასთან. მე ეს მრავალჯერ მითქვამს და ახლაც გავიმეორებ, ანუ იმ სულთა სამყაროსთან, სადაც ჩვენ ლოცვით მივმართავთ მათ, რომ და თხოვნით მიმართავთ მათ, რომ აი აღძრას ფრიად რომელიმე წმინდანმა ჩვენ და სასიკეთოთ, მაგალითად ღვთის წინაშე მეოხება, ანუ შუამდგომლობა, ხო? აი გმიშვამდგომლოს ღმერთის შეწევნას მოველით ჩვენ უფალო შეგვიწყალი, აი ამასინათ იყო წმინდა ბარბარობის დღესასწაული, წმინდა ნიკოლოზობის დღესასწაული, მე მოგვიანებით, მაგრამ მაინც გილოცავთ ამ დღესასწაულებს, წმინდა საბა განწმენდელის დღესასწაული, წმინდა ეკატერინობის დღესასწაული და ასე უამრავი, ყოველი დღე არის სასწაული და აი თითოეულ დღეს, როდესაც ლიტურგია აღევლინება, სასულიერო პირი გამოითხოვს ლოცვის შედეგად, გამოითხოვს მორწმუნე მრევლთან ერთად, აი ამ უკვდავი სულებისგან შეწევნას, ანუ მეოხებას, ღვთისადმი რო ერი დაიცვას და დაიფაროს ჩვენი განჭირებული ერი, სადაც დაკნინებული ჩვენი ცოდვებისად გამო.
და მადლობა ღმერთს, რომ კიდე უფალი არ გვინრისხდება ასე ძალიან. ამ კავშირით, აი ამ ურთიერთ კავშირზე მაგ უკვე საუბარი ხო, სულიერებას შორის, ანუ მოზაიმესა და მებრძოლ ეკლესიას შორის. აი ამ სულიერ კავშირზე, აი ამ კავშირით და ურთიერთობით წყდება სწორედ ჩვენ ცხოვრებაში გაჩენილი ყველა პრობლემა. ანუ აი ამ ლოცვის ძალას შეუძლია საერთოდ შესცვალოს ადამიანის ცნობიერება და ადამიანის ხასიათი და საერთოდ ადამიანის სულა ზოგადად. არა მარტო ფიზიკური სულა, არამედ სულიერი ბუნებრივი სულა და სწორი კუთხით, მართმორწმუნე კუთხით წაიყვანოს იგი. ბუნებრივია, აი ადამიანი დადის ეკლესიაში, ადამიანი იზრდება ეკლესიური ცხოვრებით, ის კი არ გახდება არც ნარკომანი, არც ქურდი, ყაჩაღი, მკვლელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? გახდება ზნეობრივი ცხოვრებით, იცხოვრებს და ეს უნდა ზუსტად სახელმწიფოს, რომ რაც მეტი ზნეობრივად ჩვენ გვეყოლება შვილები, ჩვენი მომავალი ზნეობრივი დაობით აღიზრდება, აი და ამაში მიეხმარება ეკლესია და რელიგია ჩვენს ბავშვებს ზნეობრივ აღზრდაში, ეს არის ერის გამარჯვება. აბა სხვა რა არის მეტი. ეს არის ერის ხონება, ეს არის ერის გაბრწყინება. ვიღანცა თუ მოელის ახამ ზესავით გაბრწყინება რაღაცა და ბურთი ჩამოვარდება პლანეტაზეო. ეს რა ასეთი კომეტები უამრავი ყოფილა, დედამიწას აცდენია ასეთი უამრავი კომეტა. ეს სხვა საკითხია, ეს მათი ცრუ ცდომილება, მე ასე ვიტყვი. და ამიტომ ასეთ ადამიანებს უნდა განუმარტოთ. უნდა განუმარტოთ დიდი ჯულის კანონის მეშვეობით, უნდა განუმარტოთ წმინდა მამათა ცხოვრების მეშვეობით, სახარებისეული სწორი გაგებით, სწორი ინტერპრეტაციით, მართმადიდებლური კუთხიდან გამომდინარე უნდა განუმარტოთ, რა თქმა უნდა, სასულიერო პირებანა, ვასაუბრეთ ის რაც არის ნამდვილი და ძალიან უბრალო და ჭეშმარიტი. იმიტომ რომ ძალიან უბრალოა, ძალიან შეუბღალავია ჩვენი სარწმუნოება, არაფერი ისეთი გასაკეთებელი არ არის, მაგრამ ძალიან ძნელია ამავდროულად. ანუ ვისთვის როგორ? გამიგეთ, აი ვისთვის როგორ არის მარხვა, რატომ არის ამაზე ჩვენ გვექნება მერე საუბარი და აი რა შედეგი მოყვება მარხვას, ვიღაცას რო გონია რო მარხვით თუ კი საჭმელს არ შეჭამს, უფალს არ აწყენებს და დაუშვათ მოყვას შეჭამს ამ შემთხვევაში. ამიტომ არა, ჩვენ ჯობია ის ხორცი ჭამოს იმ გაჭირებულმა ადამიანმა და მოყვასი არ შეჭამოს რა. და ადამიანის ხორცის ჭამას, ქათმის ხორცის ჭამა უფრო უკეთესია. ბრწყალებში ვიცახე მე ამას. ხო, ამას ნუ დაიხოს ნუ რავინ ხელზე ისე. რომ ამიტომ მარხვა ეს არის სულის კვეთებისათვის, რომელზეც ჩვენ გადაცემა ცალკე გვექნება აუცილებლად და მე დავუთმობ ერთ გადაცემას მთლიანად მარხვას და მის მნიშვნელობას. ახლა კი მე მინდა ეკლესიის წევრთა შორის სნეული და სულიერად მომწიფებელი ადამიანებზე ვისაუბრო. აი ეკლესიაში ბევრი ადამიანი შედის იმისათვის, რომ იპოვოს ღმერთი და განკურნება, ანუ კურნება მოიღოს და გამოიტანოს რა იქიდან წამოიღოს. მადლი, იმიტომ რომ ბაზარში რომ მიდის ადამიანი, რა მოაქვს? რა თქმა უნდა, პროდუქტი მაღაზიიდანაც, ხო? პროდუქტი სკოლიდან რა მოაქვს? ცოდნა მოაქვს, ხო? სამედიცინო პუნქტიდან, დაწესებულებიდან მოაქვს აუცილებლად, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად ბუნებრივია, მოაქვს წამალი, რომ განიკურნოს. ასეთივეა შემოძვირფასებო ეკლესიიდან მადლის წამოღება, რომ ყველაზე დიდ წამალსთან შორის არის ყველაზე დიდი წამალი. ახლა მცირედ შევისვენოთ, შემოძვირფასებო და მოისმინოთ უწმიდესი წმინდა საგალობელი და ღვთისმშობლისადმი მიძღვნილი.
ჩვენ ისევე ეთერში ვართ, მე ისევე თქვენთანა ვარ, გადაცემით რელიგია და გარე სამყარო. ჩვენი გადაცემის თემა არის რა არის ქრისტიანობა. მოდით გავაგრძელოთ ეს საკითხი. ეკლესიის წევრთა შორის სნეული და სულიერი მომწიფებელნიც არიან. ამიტომაც ხდება, რომ ქრისტიანობა ჩვენს მიერ ზემოთ აღწერილი შინაარსით იგებენ. სულიერი ცხოვრება მოძრავი, დინამიური სვლაა. ეს სვლა იწყება ნათლობით, რითაც განიწმინდება ღვთისხატება ადამიანში და გრძელდება ასკეტური ცხოვრებით, რომლითაც ადამიანი ღმერთის მსგავსებას აღწევს. უერთდება მას. ქრისტიანობა უპირველეს ყოვლისა ეკლესიაა. ეკლესია ქრისტეს სხეულს ნიშნავს. ახალ აღთქმაში ბევრ ადგილას არის აღნიშნული იმის შესახებ, რომ საკმარისია მოიყვანოთ მაცხოვრის პეტრესადმი მიმართული სიტყვები და მე გეტყვი შენ, რამე თუ შენ ხარ კლდე და ამასა კლდესაზე და აღვა შენ ეკლესია იჩემი და ბრჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას. და იგი არს თავი გვამისა, მისისა ეკლესიისაი, რომელ არს დასაბამი პირმშოი, მკუდრეთით რაითა იყოს იგი, თავადი ყოველსა შინა თავარ. და ტიმოთეს მიმართ ბრძანებს უფალი. ჯერ არს სახელსა შინა ღვთისაისა სვლაი, რომელ არს ეკლესიაი, ღვთისაი, ცხოველისაი, სვეტი და სიმტკიცე ჭეშმარიტებისაი. პირველი ეპისტოლე ტიმოთეს მიმართ 3:15. ეს ნიშნავს, რომ ქრისტე მხოლოდ ზეცაში კი არ სუფევს და იქიდან წარმართავს კაცობრიობას, არამედ ჩვენში, ჩვენს ერთიანობაში სუფევს. აი მე ამაზე თქვენ გითხარით თავიდან და ბუნებრივია ესეც არის. ეხლაც ვამბობ და ვამოწმებ, რომ მან მიიღო ადამიანური ბუნება, განაღმრთოეს ადამიანური ბუნება და ასე რომ ქრისტეს მიერი განღრთოებული ბუნება მამის მარჯვნივ სუფევს. ანუ გამოდის აბსოლუტური გონიდან ინტელექტუალური გონი და ეს ინტელექტუალური გონი არის ზუსტად იესო ქრისტე, რომელიც ისევ იმ აბსოლუტურ გონს უბრუნდება და ეს ერთარსება და განუყოფელი სამება. აი იცით, ეს ამის გაგება მეტნაკლებად ადამიანებისადმი ძიმია, რთულია, ამას ვერ გაუგებს ადამიანი, მით უმეტეს ძალიან დიდ ღვთისმეტყველებსაც უჭირთ ამის გაგება, რა თქმა უნდა, და ამას ზოგადად კაცობრიობა, კაცობრიობის გონი ვერ გაიგებს, თუ აი როგორ რჩება დედა ღვთისმშობელი ქალწულად, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, დიდ ღვთისმშობელმაც უთხრა ანგელოს, ხო, მიუგო, როგორ მოხდება ეს, რომ მე მამაკაცი არ ვიცი, სული წმინდა გადმოვა შენზე და ძალი მაღლისა მოგიჭრილავ შენ. ესე იგი, დიდ ცივილიზაციასთან გაქვს, ადამიანს გაქვს, უზარმაზარ ცივილიზაციასთან, აი იმ ცხოვრების მადლმოსილ ცივილიზაციასე მაქვს ლაპარაკი, არა ვიღაც უცხო პლანეტელებს. ხო და ამიტომ აი იმ დიდ ცივილიზაციასთან გვაქვს საუბარი, რომელიც არის ძუნებრივია, მაცხონებელი ძალა და რომელმაც შექმნა აი ეს ქვეყანა და ეს არსებითი სამყარო, რომელიც არსებობს, ხო, ბუნებრივია და მასში შექმნა მისი ხატება და მსგავსება ჩადო ადამა მიწამდრიდან ადამიანი. აი ასეთი რამ მინდოდა თქვენთვის ზირფასო ტელემაყურებლებო მეთქვა. ფიქრობ, საინტერესოა ჩვენი გადაცემა, ძალიან აქტუალურია და მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ შეგეძლიათ მე დამირეკოთ, თქვენ შეგეძლიათ თქვენ მე მომწეროთ ჩემს მეილზე კონტაქტ წერტილი ძაღლუკა მამა ივანე წერტილი ჯი და იქ გავაანალიზოთ, ადრესი მქონდა მე შეკითხვები და იმის დამიხედვით მე მოვამზადებ შემდგომ გადაცემას, რომელიც აქტუალური იქნება ბუნებრივია მსმენელისათვის და ჩვენი მაყურებლისათვის. იმიტომ რომ ყველა ტელევიზიას ბუნებრივია ყველა გადაცემას მე ვფიქრობ რომ თავისი მაყურებელი ყავს და მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენც და მე აი ჩემს მაყურებელს მინდა რომ მოუწოდო რომ აი ესეთი ღვთისმეტყველური გადაცემებს უყუროს, აყურებიოს მომავალ თაობას, შეიგნონ, შეიმესტონ, იმიტომ რომ ამ გადაცემიდან გარდა სიკეთის კეთების მეტისა, სიყვარულისა, ტოლერანტობისა, პატივისცემისა, ურთიერთდამოკიდებულებისა არაფერი არ არის. ასე რომ მე ყველას მოუწოდებ, რომ ნახეთ ეს ჩვენი პატარა გადაცემა, პატარა ტელევიზიიდან, რომელიც დიდ საქმეს, ძალიან დიდ საქმეს გააკეთებს
თქვენი სულის ცხონებისათვის შეიძლება. Და ნუ დაუპირისპირდებით ერთმანეთს. ყველა ადამიანს აქვს თავისი აზრი. Та азрис გამოთქმის უფლება ბუნებრივია, რა თქმა უნდა, მაგრამ არა შეურაცხყოფითი, არამედ დიალოგის საშუალებით. Диалоги, толерантობა, მეტია სხვა რა არის, შენ შენი თქვი, მე ჩემსაც ვიტყვი, შევთანხმდებით, შევთანხმდებით, არ შევთანხმდებით და შევთანხმდებით. მაგრამ როდესაც ეხება ეს უკვე რელიგიას და ეხება უშუალოდ მართმადიდებლობას და ამ ჭრილში განიხილება ეს ყველაფერი, ხო? ამისათვის საჭიროა ჩვენ ორივე მხარემ ოპონენტმაც და პოზიციამაც და ოპოზიციამ, ასე ვთქვათ, და თანამონაწილემ, ხო? მოвихმოთ წმინდა დიდი ჟულის კანონი, წმინდა მამათა ცხოვრება და მის საფუძველზე დავიწყოთ საუბარი და აი რა მოგწონს, რა არ მოგწონს ერთმანეთისა და აი ეს შეურიგებლობა მე ფიქრობ არ უნდა იყოს, იმიტომ ქრისტეს სხეული არ უნდა დაირღვეს. ქრისტეს სხეული ერთია, თავი არის ქრისტე დედა ეკლესიისა. და აი მოციქული პავლესაგან მომდინარეობენ ეკლესიის მღვდელმთავრები და მასწავლებლები. ამიტომ ვამბობ, რომ იოანე ოქროპირის განმარტებით აშკარად ჩანს, რომ ეკლესია საავადმყოფოა, სადაც ადამიანები ცოდვათაგან ინკურნებიან. და ეპისკოპოსები მღვდლები, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ერის მკურნალნი არიან. ნახეთ, ეს აზრი გამოსჩივის ახალი აღთქმის სხვა ნაწილებშიც. უფალი ამბობს: არა უხმს ცოცხალთა მკურნალი, არამედ სნეულთა. ასე რომ სასულიერო პირი რომ დაჭდება საბრალო ადამიანებთან, ჩვენ არ უნდა განვიკითხოთ ის, თუ რატომ ჯდება, რისთვის ჯდება. ის ჯდება ღვთის სიტყვის საქადაგებლად. ის იქცევა ისე და უნდა მოიქცეს ყოველ შემთხვევაში ისე, რომ მისი ქცევა იყოს მაგალითი მომოვალი თაობისადმი და მომოვალი სულიერი შვილებისადმი. მისი გასვლა, გამოსვლა, სიტყვის თქმა, მანევრირება ზოგადად და ამავდროულად ეს იყოს შეჯერებული სიყვარულით. მღვდელი უნდა იყოს მოსიყვარული ადამიანი, როგორც ქრისტემ შეიყვარა თავისი 12 მოციქული. არა მედიდური და რაღაცნაირად გადმომხედავი, რაღაც დიდი მანქანიდან და განდიდებული მანიით შეკრობილი. ეს ყოველად დაუშვებელია, თუ ასეთი იქნება, უნდა ემხილოს ის და შემდგომ წმინდა სინოდი იმსჯელებს და გადაწყვეტავენ მის მღვდლობის მღვდელმოქმედებას თუ განკვეთას. მერტმა დაალოცოს და დაიფაროს ყველა ადამიანი ასეთი რამისგან, მაგრამ ზოგადად ეს არსებულია და ეს ასეც უნდა არსებობდეს. ასე რომ მას ხო არ სწავდა 12-ში ერთი იუდა, ხო? ბუნებრივია. და ოჯახშიც ხდება ხოლმე აზრთა სხვადასხვაობა, მაგრამ ოჯახის თავი თუ არის თავის ადგილზე, ის აუცილებლად გადაწყვეტავს ისე, როგორც ოჯახს სჭირდება, ზოგადად რომ ოჯახის ამბავი გარეთ არ გახმაურდეს. აი ასეა ეკლესიური ამბების გახმაურება გარეთ და ზედმეტი განქიქება და ჭორის დონეზე საქართველოს ყოფა, მე ფიქრობ, სამარცხვინოც არის და მიუღებელია თითოეული ჩვენთაგანისათვის. ეს არ შეიძლება. შიდა კულინარია უნდა მოხდეს ისე, რომ მომზადდეს ის კერძი, იქნება სულიერი რასაკვირველია, რომ მიეწოდოს ყველას და დარწმუნდეს ყოველი მაშრალი და თვითმძიმენი, რომელიც მიდის უფლისაკენ. ჩემი გადაცემის მეორე თემაც ამას ეხებოდა, რომ მღვდლობის პატივი. აი მღვდლობის პატივთან დაკავშირებით მინდა მე ეს გადავაბა, ასე ვთქვათ, ამ თემას, რომ აი კაცობრიობა სულიერი სნეულებით, მკურნალობითა და სამკურნალოებით განსხვავდება. აი ნახეთ ახლა რა შეასაქმე, ყველა ვინც სულიერი განათლებისათვის სტადიაში არ არის სნეულია, ბუნებრივია. ანუ ყველა ადამიანი უნდა იყოს სულიერ სტადიაში. თუ მას სულიერება არ აქვს, გამხმარი ხეა. აი ის გამხმარი ხეა, რომელიც და რომელზეც უფალი ბრძანებს სახარებაში ლეღსულელას ხეზე, შეძახილით ხე გახმაო, ხო, ნაყოფი ვერ იპოვა მთელს ისრაელში.
აი ამაზე რა იქლაპარაკეთ. არ კმარა მხოლოდ კეთილი ნება. სწორედ სწორი გადაწყვეტილება საჭირო და ზნეობრივი საქმე და მართლმადიდებლური აღმსარებლობა. მთავარია განწმენდა, განათლება და განმხორთოება. კურნების ეს ეტაპები ეკლესიის მიზანია და მის საიდუმლოებებშიც ცხადდება. ბუნებრივია. ამას ადასტურებენ ლიტურგიული თხზულებები. ბუნებრივია, იმიტომ რომ ზიარება რა არის, აღსარება რა არის. ბუნებრივია, ადამიანის სულის სამკურნებელად არის ეს ყოველივე მიჩნეული. ახლა მოვისმინოთ კიდევ ერთი ლამაზი საგალობელი და შემდგომ ჩვენი სასაუბრო თემა იქნება მოხვდლობის პატივი. დარჩით ჩვენთან ერთად. არ გადართ.
ჩვენ ისევ ეთერში ვართ, დაუბრუნდით ეთერს და დღეს ახლა მე მინდა განგიმარტოთ მხდლობის პატივის შესახებ. ღვთაებრივი მადლი ღვთის საშუალებით საიდუმლოდ მოქმედებს, როგორც ვიცით. და თავად მღვდელმა გამოცდილებით, საღვთო გამოცდილებით იცის ამ ღვთიური მადლის საიდუმლოს ქმედების შესახებ. ასე რომ მღვდლობა დიდი პატივია, წერს მოციქული პავლე. წმინდა იოანე ოქროპირიკი წერს, რომ მღვდელმსახურება მართალია დედამიწაზე აღესრულება, მაგრამ ზეციური წესის მიხედვით აღესრულება იგიო. ესე იგი, ხელდასხმა კი ხდება დაკანონება ადამიანის მღვდელმსახურად, საკათედრო ტაძარში იქნება უსათუოდ განხორციელებული, მაგრამ ის მადლი სულისა წმინდისა გადმოდის, რა თქმა უნდა, ზეციდან, რომლითაც ბუნებრივია, რომელსაც ჩვენ ვეძახით ქირიტონიის მადლს, ეს ბერძნული სიტყვაა და ნიშნავს მოციქულებრივი მადლის ტოლფასობას, მათი მემკვიდრენი ვართ ჩვენ სასულიერო პირები. აი ამიტომ არის საშიში მღვდლის განკითხვა, განსჯა, ამიტომ არავის ქვეყანაზე არ აქვს უფლება იმისა, რომ განიკითხოს თვით ღვთის ხელდასხმული სასულიერო პირი, სანამდეც იგი ღვთისმსახურია და განაჩინებს წმინდა სინოდი მას და მისი ღვთისმსახურებით იწირება წმინდა ძღვენი. რადგან ეს წესი არც ადამიანმა, არც ანგელოზმა და არც სხვა არსებამ, არამედ თავად უფალმა დაადგინა, ბრძანებს წმინდა იოანე ოქროპირი, მაშასადამე მღვდლის პატივი უშუალოდ დადგენილია წმინდა ეკლესიაში თავად განგებისგან, თავად ღმერთისგან. აი მე მოვიშველებ მაგალითს ძველი აღთქმის სასულიერო პირებიდან. ბუნებრივია, როგორც ჩვენ ვიცით ბიბლიაში, ეუბნება და უთხრა უფალმა მოსეს, რომ აი შენი ძმა აარონი, აარონ სიტყვა ნიშნავს სიტყვით პირველ მღვდელს, აარონი, მაშასადამე აარონს გამხდარიყო სასულიერო პირი, დაესხა მოსეს ხელი მისთვის და მადლის სულისა წმინდისა გადასულიყო. ეს ძველი აღთქმის სასულიერო პირი ბრძანდება, როგორც მოგახსენეთ, და მას გულსაკიდად ქონოდა როგორც პანაგია სიწმინდე, ასეთივე თვლებით, მრავალფერი თვლებით შემოსილი ის დასტური, ის როგორც მედალი პანაგია, თუ გინდათ ესეთი რაღაც დავარქვათ პირობითად, რო ვთქვათ, პანაგია სიწმინდეს ნიშნავს, მაინც აი საწმინდარი, რომელიც იყო უფლისაგან პატივდებული და განასახიერებდა უფლისაგან პატივდებულ სასულიერო პირობას. აი ეს მინდოდა მეთქვა. ახლა თქვათ, რომ პატიოსანი მღვდლის მსახურება აღემატება ფსალმუნთა გალობასა და ლოცვას. წარმოგიდგენიათ, რამხელა დიდი მადლი აქვს სასულიერო პირის მსახურებას. და ის განსხვავდება სხვა მსახურებისაგან, სასულიერო პირის მსახურება. ხო? როგორც მზე ვარსკვლავებისაგან განსხვავდება. ეს იმიტომ, რომ სახმთო ევქარისტიის დროს მსხვერპლად იწირება თვით მხოლოდშობილი ღმერთი, ჩვენი ცოდვებისათვის შეწირული. ვინც პატიოსნად ასრულებს ღვთაებრივ უბიწო და საშინელ ღვთისმსახურებას, სამაგიეროდ იღებს ყველა საქმეს და ხედავს ყველა საქმეზე დიდ საქმეს, რომელიც არის აღმატებული საქმე, რომელიც არის ღვთისმსახურება. აი აქ რა მინდა ვთქვა, რომ კიდევ ერთხელ ძახ, კაცობრივ ყველა საქმეზე დიდი არის ღვთისმსახურება. აი ამისათვის ადამიანმა უნდა კვირა დღე შესწიროს ღმერთს და იგი უნდა უთუოდ მივიდეს ტაძარში და დაესროს სასულიერო პირის მიერ აღვლენილ ლოცვას. Ну, შეძლებს დაგვარად, რა თქმა უნდა, თუ კი მას ეს მისი საშუალება აქვს. და მღვდლობის პატივი, რომელიც ზვარაკი ჭამებულის შეწირვას გულისხმობს, ადამიანს ეხმარება ღვთის ხატობიდან მის მსგავსებამდე მისვლის გზაზე. ანუ, როდესაც ადამიანის სხეულში უკვე შედის ახალი აღთქმის მეუფე იესო ქრისტე,
ეს ევქარისტეულად, ხო? ევქარისტოპოლი, ანუ ეს არის დიდი მადლობა სამადლობელი ძღვნის შეწივნის შემდეგ, ანუ მადლიერი ძღვნის შეწივნის მერე, როდესაც მღვდელი სასულიერო პირი აღავლენს ლოცვებს და ყოველთა და ყოვლისათვის და ის ქერუბი მთას ლოცვის დროს ეს გარდაიქცევა მისტიურად ხორცი ხორცად პური, ხორცად და ღვინო სისხლად, ამის ნათელი მაგალითი ლანჩანოში იყო. მე აუცილებლად პირდებით, რომ მომავალში უსათუოდ გაჩვენებდა ფილმს, ამაზე ჩვენ დაუბრუნდებით ამ თემას მომავალ გადაცემებში. ჩანს ნათლად, რომ ეს ბუნებრივი, ეს არის ბუნების სასწაული და ამის პრეცედენტი მეორე არ ყოფილა და ეს საოცრება საოცრებად რჩება. ამაზე მეცნიერული დაკვირვებებია. ეს მარტო ღვთისმეტყველებით არ არის ღვთისმეტყველება, უხსნის ფარდას ყველა მეცნიერებას, შემოძიო ფასოტელემაყურებლებო მინდა იცოდეთ. და ამავდროულად ის მეცნიერები, რომელიც არის ფიზიკა, ქიმია, მეტაფიზიკა, ყველა ადასტურებს, ყველა მეცნიერებები ერთ საკვანძო საკითხს შემოფარგლიან, შემოიფარგლება ერთ საკვანძო საკითხში. და იმ საკითხს უდას ადასტურებენ, რომ ეს არის ზებუნებრივი ძალის, შემოქმედი ძალის, შეგნილი ეს შემთხვევითი ამფერი არსებობს. ასე რომ, სწორედ ეს არის ადამიანის განკურნება, უკეთ რომ ვთქვათ, განკურნების დამოწმება. განკურნების დამოწმება ეს არის ზიარების შემდეგ მიიღება. როდესაც ადამიანს აზიარებ, ის ბუნებრივია კარგად ხდება. ზიარებას ასეთი თვისებაც აქვს, ან ადამიანს მალე წააბრძანებს და დაასვენებს ათასასუფეველში მისულს, ან რა თქმა უნდა კურნების მადლს გამოიღებს და ფიზიკურად რა თქმა უნდა განკურნავს ამა თუ იმ რაღაც განსაცდელი დაავადებისაგან, ზოგადად. წმინდა მამები მღვდლობას სხვა მსახურებებს შორის პირველ ადგილზე აყენებენ, რადგან კაცს მიწიერ საქმეთა გარკვევაში ეხმარებიან ადამიანური ძალები. მღვდლობა კი მას განხრთოებისაკენ წარმართავს. ასე იგი, მღვდელთან რო ადამიანი მივა, ახლა უყურეთ და ისე უბნება თავიანს გასაჭირს, აი მამაო, როგორ მოიქცე, ესეთა ეს გასაჭირი მაქვს, როგორი სულისკვეთებით მოიქცე, ან მეგობრებთან, ან ოჯახთან, დაძაბული მდგომარეობა, ან რაღაც, ხო, უამრავი რაღაცა არის, უამრავი გაჭირებული ადამიანი მიდის სასულიერო პირთან. სასულიერო პირმა ამ დროს უნდა განუმარტოს ისევ და ისევ კიდევ ვიძახი ჟულის კანონზე დაყრდნობით წმინდა მამათა ცხოვრებაზე დაყრდნობით, თუ როგორ უნდა მოიქცეს ესა თუ ის ადამიანი, რომ იგი ცხონების გზას დაადგეს. აი ამას ვამბობ, რასაც კითხულობ, აი წმინდა ამონარიდებს, იმას მე მარტავ, ხო? ფიქრობ, რომ ხალხისათვის გასაგებ ენას. აი რატომ არის მოგდლობა აღმატებული მეფობასე, ვინაიდან იგი ღვთიური საქმეებს აწესრიგებს, მეფობა კი მიწიერს. მაშასადამე სასულიერო პირს თვით მღვდელიც, მეფენიც, ანუ სასულიერო პირებს თვით მეფენიც პატივს სცემდნენ. ეს იყო ასე მოგეხსენებათ ისტორიიდან თქვენ. ჯერ გრიგოლ ხანძთელი ავიღოთ, მე ავიღოთ დავით აღმაშენებელის ეპოქა, გორგასლის ეპოქა, აღმაშენებლის ეპოქა და აი მთელი რიგი არის შეთამე სასულიერო პირისა და საერო ხელისუფალთა შორის ესეთი დამოკიდებულება. ნუ ხა თვით კონსტანტინე მეფეზე თუ ვიტყვით, რაღა უნდა ვთქვათ იმაზე მეტი, რომ კონსტანტინე მეფე იყო მოციქულთა სწორი და მან ზუსტად მისი მოწვევით მოხდა პირველი საეკლესიო კრება. ასე რომ წყემსთა და მღვდელთა წოდება, როგორც ზემოთ შევნიშნეთ, ქრისტეს მიერი ხელდასხმაა. აი სულიწმინდის მადლი გადმოდის სეციდან. და მღვდლობაზე გადმოსული ქრისტეს მადლი ამიტომაც აქვთ ძალა ცოდვათა მიტევებისა და ადამიანთა სულის განკურნებისა. ეს არის რაც მღვდლობის შესახებ მოკლედ უნდა მეთქვა მე ჩემო ზირფასოტელე მაყურებლებო თქვენთვის და განმემარტა, რომ სასულიერო პირთან ურთიერთობა ეს ისეთივე ურთიერთობის ტოლფასია, როგორც ადამიანი ცეცხლს ანთებს და ცეცხლთან თბება. ძალიან რომ ახლოს დავჯდეთ ბუხართან, ეს იქნება ჩემი აზრით დამწველი. დაიწება ადამიანი, ხო, სითბოს სიმხურვალისგან, ხო? Ну, დაიწება, ასე ვთქვათ, ან შესამოსელი, ან ხო? ხო და ვერც დასწლებს ამას და
გარკვეულ წილად უნდა მოერიდოთ. ამიტომ ჩვენ სასულიერო პირები ხანდახან ღიმილით, ხანდახან ორაზროვნად ვეტყვით ადამიანს გამოსასწორებისაგან მოუწოდებთ. აი, გავიღოთ ჩვენი ქვეყნის ბოლო, ასე ვთქვათ, კორიფე მეოცე საუკუნისა, ეს ბრძანდებოდა მამა გაბრიელი, რომელიც სიცილში, ღიმილში ხანდახან ზედმეტ მეტყველებაშიც კი, აი ზედმეტად იტყოდა ხოლმე და ვერ შეიცნო კაცობრიობა. ამბობდნენ უამრავ სისაძაგლეს, უამრავ სისულელეს, უამრავ ცილისწამებას, კაც განეკითხავდნენ მის სიცოცხლეშივე, რა თქმა უნდა. მაგრამ მოვიდა დრო, დადგა დრო, რომ მან მისი ცხოვრებით ისეთი რამ დატოვა, ისეთი კვალი დატოვა მართლმადებურ სამყაროში, რომ შემდგომ მართლმადებურ სამყარო იგი კანონიზირებულ წმინდანად აღიარა. ჩემო ძვირფასებო, ასე რომ არავინმა არ იცის, ვის სიცოცხლეში ვის რამ მადლი აქვს სატარებელი. ამით მინდა დავამთავრო დღევანდელი ჩვენი გადაცემა. მომავალ ხუთშაბათამდე გლოცავთ, მეყოლეთ, ღვთით, მადლი ქფენოდეთ. ამინ.